Naprogal gjetis, mogza ne disa të shtok, të këni sakme brigada dhe të mogza dhe tak, e sari sakme këno të shmaritat. Eron në uni, tani janë patriotuni, sundis për të vada, shema të vada, këni janë mogza ne vada, gëman dhe dres, tu asak e se gërë të vasa uvar e të tëtris, u ka të shmo vidia, sakme këmë hodra uva, nesa me gza, Da, ადამიანის უფლებათა დაცვის კავშირი დობა წარმოგიდგენთ კახეთის რეგიონიდან ეს არის საგარეჯო ურჯაანი სიღნაღიდან დედოფლის წყაროდან საქართველოს პარლამენტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს ცნობილ ქველმოქმედს ძალიან დიდებულ ადამიანს ჩვენი კავშირი სახალხო მოძრაობა მესამე გზის საპატიო პრეზიდენტს ბატონ ივანე ვალერი გათულაშვილს, რომელიც აი რა გზანდება. ეხლა მეუბნებო. ბატონი ვალერი არის კახეთის 6 რაიონის საპატიო მოქალაქე, მის მიერ გაწეული საქველმოქმედო საქმიანობის გამო. Raionul Mapelam, etime oreze, vigii zgaro, misaiecii, da, mienice, via, mispis, sapate, omocala, vigerchide, casturi sau unii, zotmozati, înțeleg, ceva, dar nu e bine, drogă, da, tini, ca și leva, da, are un loc, da, mai mașin, da, nu sta robot, sneli, ca că de Israel și vadă unii oare, da, da, pixirea, ca și eroului, da, patriotului, poziția. Tia, igi, უშურველად ეხმარებოდა ასეულობით გაჭირვებულ ოჯახებს აღნიშნული რაიონებიდან. უკრაინაში ქალაქ მირგოროდში აღადგინა და მატერიალურად ეხმარებოდა დავით გურამიშვილის სახლ-მუზეუმს. უფრო დაწვრილებით, ბატონი ვალერი გათულაშვილის საქველმოქმედო საქმიანობის შესახებ მოცემულია საინფორმაციო გაზეთის ფურცლებზე. აი ეს გაზეთი, მეგობრებო, რომელიც ყველა დაგერიგდება თქვენ, ყველა თითოეულ ამომრჩეველს, დღევანდელ დღეს არ დამსწრე საზოგადოებას და სრულიად კახეთს, მეგობრებო. აქ არის მოცემული ნაწილობრივ, რა თქმა უნდა, ის მის მიერ გაწეული საქმიანობა, რომელიც მიმართულია წეშმარიტად იმ ეროვნული სულისკვეთებითა. შესაბამისად, არის აგრეთვე შეთანხმება მომავალში, რის გაკეთებას აპირებს ბატონი ვალერი დათუაშვილი, თუ კი ის არჩეული იქნება საქართველოს პარლამენტის მაჟორიტარ დეპუტატად და აი აქ არის და ეს შეთანხმებას ყველას თითოეულ თქვენთანაც დაგირიგდებათ, მოგეცემათ თითოეულ ამომრჩეველს, რომ უფრო დაწვრილებით გაეცნოთ აი ამ პიროვნების მის პოზიციას, მის შემართებას და მის კაიკასობას, ესე რომ ყოველ პირდაპირ. საერთოდ უნდა ითქვას, რომ პარლამენტში უნდა ავირჩიოთ ბატონი ვალერი დათუაშვილისნაირი საქმიანი გამოცდილი ადამიანები, რომლების ლაპარაკის ნაცვლად საქმით იქნებიან დაკავებული. აქვე უნდა ითქვას, რომ ჩვენმა საინიციატივო ჯგუფმა დიდი და ხანგრძლივი პერიოდის საკონსულტაციო მუშაობა გასწია იმისათვის, რომ დაგვეწუნებია და დაგვეთანხმებია ბატონი ვალერი დათუაშვილი, რომ კენჭი ეყარა. ეს უბრალოდ არ არის, რომ მოინდომა და ზესი არ არის. ჩვენ რომ გავეცანით მის საქმიანობას, მის წარსულს, ვიფიქრეთ, საუბარი ჰქონდა ჩვენ, ვითაც პირდავთ, თქვით, რომ ხალხო 24 არჩევნები მოდის ეხლა. დაწყებული 90-22 ოქტომბრიდან. ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობა. ეს არის საპარლამენტო თუ საპრეზიდენტო არჩევნები. ყველანი ვწირდებიან, მაგრამ დაპირებები, დაპირებება რჩება, არანაირს არ აკეთებს და კაცსა არ დეპუტატი ყოფილა, არც ისე არაფერი არ მომთხოვია, ისე გაუკეთებია თურმე ასეთი უზარმაზარი ქველმოქმედება და ამიტომ ჩავთვალეთ ჩვენ მიზანშეწონილად, რომ თავიდან რა თქმა უნდა ძალიან წინააღმდეგი იყო და თქვა, რომ მომეცი დრო. და ახლა ხوار დავარჩევდით კაცს და უთხრეთ, რამდენი დრო ვინაირე და უთხრეთ, ერთი კვირა არა ბატონო. იფიქრე, მოითანხმებია ოჯახთან, მეგობრებთან, საძმოსთან, ყველასთან და გვითხარი სამი დღის ვადამირეზე და მართლაც მერე სამი დღის მერე დასრულ დროს
რომშევი გრიბეთ кай გილად ვარო თქვენმა გაიტანა კი ბატონო თანახმა ვარო და აი დღეს არის ზუსტად დადასტურება იმისა რომ ბატონი ვალერი დღევანდელ დღეს უკვე ეწევა წინასაარჩევნო კამპანიას რომლის შესახებაც ბატონი ილია ბარავაძე დღეს იყო სპეციალურად წასული და უყურებდა მეთვალყურის როლში იყო იქ თუ როგორ ატარებს ის თავის წინასაარჩევნო აგიტაციას მოსახლეობაში სოფლებში მაგრამ ვიდრე ბატონ ილიას გადავცემდეთ სიტყვას მე მინდა მეგობრებო ყოველ შემთხვევაში თავიდან უნდა მომხდარიყო მაგრამ აღშეკრებილი საზოგადოება ჩვენთან არიან ბატონი ტარიერ გუმლაძე ეს სომილი წერალი საზოგადო მოღვაწე საზოგადოება მესამე გზის საპატიო პრეზიდენტი დავით გურამიშვილის სახელობის პრემიის ლაურეატი და თუ რატომ არის მან რო გაიგო დღევანდელ დღეს იყო ეს ჩვენი შტაბის გახსნა თავის შვილიშვილებს უთქვამს ფეისბუქზე იყო და დამირეკა და მითხრა რომ კი მაგრამ ეს რაღაცა რო ხდება უჩემოთ როგორ ატარებთო თქვენ ხომ იცითო მე რა დამოკიდებულება მაქვსო ბატონ ვალერისთან არა რა დამოკიდებულება ბატონ ტარიე გუმლაძეს გასულ წელს 27 სექტემბერს ჯვართამაღლების დღეს როცა ჰქონდა ჩვენ დიდი შეკრება მაცხოვრის წყინვალი არქობის ეკლესიის ეზოში შესაბამისად იქ 92-93 წლებში აფხაზეთში დაღუპულ მეომართა მემორიალურ კომპლექსში საქართველოს წერათა კავშირის თავმჯდომარე ბატონმა რეზო მიშველაძემ ბატონ ტარიას საზეიმო ვითარებაში გადასცა დავით გურამიშვილის სახელობის პრემია ლიტერატურულ და სამწერლო საქმიანობაში მიღწეული მაღალი შედეგებისთვის. მაგრამ იმის გამო რომ ბატონი ტარიელი მოღვაწეობს და ჩამოაყალიბა საქმეების სახლში წიგნობა ან წერათა საზოგადოება გამოსცემს იქ გაზეთს აიციდან დაისამდე და შესაბამისად იმ ბენეფიციარები რომლებიც იმ ღონისძიებას ვერ ესწრებოდნენ ფთხოვა რომ იქნება ეს ღონისძიება აქ რამენაირად გაგზელება ჩავატაროთ და რაღა ბატონ ვალერის აქვს გაწეული დიდი ქველმოქმედება უკრაინაში ქალაქ მირგოროდში დავით გურამიშვილის ძეგლის აღდგენისა და სახლ-მუზეუმის დაფინანსების შესახებ რომლის შესახებაც მე ინფორმაციას დამატებით ეხლავე წარმოვიდგენ თხოვეთ ბატონი ვალერის მაშინ და ბატონმა ვალერიმ საზეიმო ვითარებაში გადასცა დავით გურამიშვილის სახელობის პრემიის დამადასტურებელი დიპლომი ბატონ ტარიელ გუმლაძემ და ამიტომ არის ბატონი ტარიელი დღევანდელ დღეს აქ მის გვერდით ზის ბატონი ამირა გაბრინდაშვილი საქართველოს ეროვნული ერთიანობის სათათბიროს გამგეობის წევრი საქართველოს პენსიონერთა კავშირის თავმჯდომარის პირველი მოადგილე და შესაბამისად მოსული არის ჩვენთვის მხარდასაჭერად აქვე არის ბატონი ლევან მერევაშვილი საქართველოს კი არა ბოდიში საერთაშორისო მშვიდობის ფონდის ვიცე-პრეზიდენტი, პრეზიდენტი იცი დავა თქვენ რომ არის ბატონი ფერდინანდ ლოტკიფაინზე და ვიცე-პრეზიდენტი არის ბატონი ლევანი. აქვე არის ბატონი ნოდარ თამარაშვილი ძალოვან სტრუქტურების ვეტერანთა კავშირის თავმჯდომარის პირველი მოადგილე ბატონმა გიამ ვერშენდრო და ბატონი ნოდარი წარმოადგენს დღევანდელ დღეს ამ ორგანიზაციას. აქვე არის ბატონი ილია ბარავაძე შესაბამისად გითხარით სახალხო მოძრაობა მესამე გზის თავმჯდომარე დამფუძნებელი და კავშირი ნდობა ადამიანის უფლებების დაცვის კავშირი ნდობა თავმჯდომარე და მისი ინიციატივით დაიწყო ყველაფერი ეს ჩვენი საუბარი რაც მე მოგიყევით ეხლა და აქვე არის ბატონი გიორგი მეგრელიშვილი აი ზუსტად ჩვენ სადაც ვიმყოფებით აი ამ შტაბის ამ ოფისის მეპატრონე რომელმაც რო გაიგო რა სამოთო ვალერის აუ აუცილებლად ჩემთან უნდა გაიხსნას მისი საარჩევნო შტაბიო და ბატონ გიორგი დიდ მადლობას ვუწევთ აი ამისათვის ზურა მამულაშვილი აქვე არის წერალი ბატონი ზურა მამულაშვილი დიდი მადლობა ბატონ ზურა მოგზადებისათვის აქვე არიან მეგობრები, რომლებსაც ამ გიორგი იყვის
ამის შესაბამისად გამოსვლაში და კიდევ ვინ არა ხო ვალენი გაიროზი იყო და ძალიან ეჩქარებოდა წავიდა ახლა მითხა მივარქო მეგობრებო ახედა ხმალად და სრულიად საქართველოს და ჩვენს ძმებს კახელებს ჩვენ ფასო კახელებო სადაც ახარდი ისმინე რომ წარმოდგენილია ღირსეული კანდიდატი ჭეშმარიტი მამულიშვილი ბატონი ვალერი დათუაშვილი და მოგიწოდებთ ყველას ხმა მიცეთ ღირსეულ კანდიდატს საქართველოს პარლამენტში რომ იყოს არჩეული ბატონი ივანე ვალერი დათუაშვილი ეს არის ჩვენი შტაბი 1 აგვისტო ეს მიმართვა 1 აგვისტო 2020 წელი. ეხლა მეგობრებო თქვენის დებატვით მე შეთანხმებაზე ბადესე გითხარი აი ბატონი ვალერისა რომ მივედი ჩვენ ასე დიდი მაგი და 5-6 მეტრის და აი ესე დოკუმენტები თუ გიზამე გაუკეთებია წერილები სამაგრობელი წერილები წერენ უფროსი წერს მაისურადე და აფთიაქის გამგე დავითიძე რომ ქალაქ თბილისის ნომერი 1 საავატინრო იზოლატორის აფთიაქის გამგეს გაბაშონი ეთერი ივანეს ასურმა დავითიძემ მივიღე ვალერი დათუაშვილის სახელობის საქველმოქმედო ფონდიდან 100,000 მანეთი რაც მოხმარებული იქნება პატიმრებისათვის მედიკამენტების შესაძენად. მოგეხსენებათ რომ მედიკამენტები კი არა საქმელი არ ჰქონდათ, მაგრამ მიხედვა ხორციელდებოდა იმ ფასსა და აი ესეთი ისა და აი ესეთი წერილი მეგობრებო, აი ოფიციალური დედანი არის ესა შესაბამისად ერთ-ერთი გოდიში ადამიანო შესაბამისად ჩვენ თქვით აქ რომ დავით გურამიშვილის სახლ-მუზეუმი უკრაინის ქალაქ ვირგოროდში აი რას აწერს პრეზიდენტო ბლაგოტვარიტელო ფონდა იმენი ვალერია დათუაშვილი რესპუბლიკა გრუზია в связи кризисным положением на Украине администрация музея просит оказать материальную помощь для содержания музея и дальнейшего превращения его в уголок грузинской культуры на Украине. Соболева подписывает. Ахрессом Дайхмара, Мере Украины, Самогровали, Цели Нитидонари, Господину Валерию Дадуашвили. Много уважаемый, აი ის მახსოვს რა მოიში ტელეფონატი ეს აი ისეთი რამ არის ო გასაკვირი და გასაკვირია პირადად გასაკვირი მე ისი მუზეი ვინოსით მან სერდეშნუ ბლაგოდარნოს და ბესკარიშნუ ბლაგოდვარიტელნუ პომოშ კატორუ მიაკაზალი მუზეიო დავიდა გურამიშვილი იო რაბოტნიკამ ნაპრატეჟენი ტრეოხნერ При нынешних тяжелых временах, благодаря вашим личным возможностям, работники музея Давида Гурамишвили получали безвозмездную помощь на протяжении 3 лет в размере должностного оклада. Еще раз благодарим за благотворительную деятельность и надеемся на дальнейшее сотрудничество во имя духовного обогащения наших народов. С уважением, директор музея Александр Фоменко, Аватар Фоменко. Ესე იგი, მეგობრებო, ბევრი ასეთი ასეულობი დოკუმენტი აქვს, მეგობრებო, აი ბატონმა ილიამ იცის, ბატონმა ამირამმა იცის, ბატონმა ლევანმა იცის. ხო, აი ახლა ერთი საინტერესო კიდე, მეგობრებო. აი რა წერილი არის? პატარა ეს გოგონა როგორ აწერს ბატონო ვალერი მე ის სტუდენტ ბატონო ვალერი მე ის სტუდენტი ვარ თქვენ რომ გაზეთ სოფლის ცხოვრების რედაქციაში შევხვდით და შემდეგ გოდიში რა მაღაზი შემდეგ სწავლის სახა გადამირიცხეთ. პირველი კურსი 5 დავამთავრე და ძალიან მომიდა თქვენთვის.
Abi tu mat foro de dima sa nu sa duc chutar bine. Chum de win do puti. Do vicia patru sa ai hafi. Dar n-a tile buri. Dar chiri si ca nu de chiri de te. Ma da spile bai. Da, ca nu de chiri de da u de chiri tot cu at. Chiri meu ba cu at. Ro chiri ca wat. Halki da. Ara matu isi de mom. Odi ne. Romel pe partea da. I partea bicsebe clane ba. Dar a partea si sa cam tu ba cu cine unica. Clane ba bicsebe da. Așa cum e, tarul de acolo, tarul de acolo, da, mi-e bogus. Dar ce e, bata, sunt dau iudit? Bata, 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 de uși pe la zinare, în condia, spate și ochi, în condia, e spațiu, e spațiu, da. Roceaui are, și ședem, mogul, de tipul ăla, ne fac acolo ce era, o puțoare, ca cine vreau de ce am o iertă, de cam să vreau de. Bata, nu vale, e ultra. Spate și ochi, ce nici s-au vrut, că în sigur, da, pe urmă, ca nici se ne-a tăcut, pe urmă. Aș să dați eu și cați e până până văd de icare aici ne da. Să dați cu tați de eu și cați e trei ori și da, e cu super de gata bun. Eu cu proba aici ne da. Mă îndoare. Zah de când nu de fapt, dar eu da, mi mi am pregat o cui mai cu ce vota. Ragați, ragați, haș un cer da, bivot veci. N-am bilat, am luat cu gura mi zana, i mod fi ai un zili da. Cafetis matrul lips. Mi mă tot dau tvoro, am ghirseul candidat, როგორც ai bata, nu are da tvoșul, dau ce rom care, tu unde ghirseul candidat, sau de parlamentul tora. Rugul va cum tu are am putut tu capita, tau și tau de iri de vinmen, tau și cum, mere, au un mod fost imas. Vera nu de mod, am tu, au un dat tot, tau și tau, da, cum am zis, zi patru să ne rumeris, ca e mai eu mat. Mă vor să vă mai dau un cold book pe de mașină. Ima după, domnule, rog, când ai văzut. Ecla, de rog, vidre, se pasă. Da, pada nu zura. Nu e ragați, nu s-a spus, a fost dat mondan. A, rău, și așa. A, rău, a fost mondan, mondan, a fost mondan. Ragați, se, șorie, a fost mondan, a fost mondan, a fost mondan. Pada nu zura, mă uită, dar mai știu, dar ce mi s-a vrut, dar Dia. Ехла, поети. Dia, о, поети, цераве, по-по-по-по, прозаи коси dia, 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 по-моему, они сурат мамлаши. А, батон тариев сунда да, эти ой ситуацию этпа. Говорю, я пикрогро, сакардо бедели, руца сети адамиеневи, голубени. Не гарати что каже из региос, Teritoriul batiz de Ictas, Tavar Samartă, Zabaștine, Tamazași, Vierogov, Zabără, Părută, Bunoste, Polițiul Institute, dar Institute de Rectorii, Gaptii, Dume. Da, Zare, Dragă, Trebuie, Domnul Pavraios, Pare, Gulia, Trafiele, Dar nu vă nici simatele, Zagă, Domnul Pără. Ba, na, ca Ketul Nis, Rați, Hrăși, Șoite, Sacatelor, Tudra, Ca Ketisar, Sau, Țelebe. Mă mulțumim lui Lovar Batoni Vadim Dumitron, că în rota mea am știut premia Țărba Cașu la Cazunța. Mă știu de a interesa. Da, mea s-a dat ceva, s-a dovadă, ce-mi s-a dovadă, mă știu să doamnă să vă fără de el. Ei și mă uite în Batoni Vadim Dumitron. Da, e gavi, e rog, e premia, de gheia. Pilot, pilot, inca trecut, zi, ce-ai de-a tot? Celui muzeum, mi s-a zis, zeg, da, capuciorului zeglis angenașe. Da, ramdeni, dacă v-a revis, gătării s-a zis. Eu sunt colosalul și am știu o căutare, eu sunt gazeția, dacă era la mea, ce gazete cu aia, ce n-am trebuit la trebuie mea casă, aici ne-am dat aici. La tot, am gazet și am nomen și mă duc, am vrem de față de gambo, de motoarte la mără. Și îmi vreau și ce, ca o pietă de drum, Батони, валелис, харда, че. Да, ми да ром, се игру, че ма са друга дима, с катер ма катару, а се ти аде мене, ти е рипче му да, да ве друга, ховат. Ти ма пяна, ти му на отход рук Rai ca să prin politica ziua, cargile și găopurile mă grăb, este zicarița mult. Gura zi cu care, un dat avit eu lexic mă fi la.
Spilovat gădem, șerde glumele și de compiu pe bătări, de bătăm la lege, da, ești ce vrei. Hai, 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 Allah'la anlatabilmişsiniz, Hasan'a olarak, anlatabilmişsiniz. Adma Boru Şemat'la vereceğim, Dariyeriz, Hatırlıkat, Salamakat, Cemba Dariş Şemat'la vereceğim, Allah'la bizim köy böyle nazisa bir derdine, Mego böyle bir böyle yaklam böyle bir böyle istiyor ya da ay, Rosyidis pasiviti, böyle turist pasiviti, Ego Boru pasiviti, öyle periyiz. Mertuliye, Mistero, Şöbuna, Şöp kanatı Momo var. Biz Efeti Momo bir şey saklıyız da Paris Avuksilemeli deputat obis Gayes Olmak Zeynep'e sevdiler. İzleyin okuyun. Daha tanrıyı gibi o çöp partiyle o şöp havası oldu. Havas İsefi Adamiyeni Romelis Tavisi Gamı Yusuf'a bir Aramanlı tutun ama o çöp tutun ama o tutun asetikasyonu çöp ölçünden çöp sayısı olmuş. Բատոն նոտարիս ու թարդը մեմ որ ինպես է դեսրով ջոր։ Ամտենի սագմիակ ակեստեր ուրի, ամտենի ես, ջոր ախահունդա, այի ախահունդա, խոմալանդերի դահակետա, իս դահակետա, իր ախահունդա, դրահունդա, դեսա, մի ուրեց, նոտարիտա մեծ ուրեց, դեպուկրեք Rok ese ki misi gulli, misi sakbele davade gulli yapıyor bir onu da. Ez ve şey üstüne var. Ama sonra o aket oz, ragaza, ragaza, ragaza da. Ama zekla iz danakliz, da iz ragaza o şey üstü, tiyeva prolo zekla muştiyat ya da ez o tetiyatliyat o ragaza, ragaza. Ama iz bize la uzlebeliye statüsü konusu. Bu yüzden eskartez parla yuk. Ay, ez de zeki, tüket beritzanu idge, randeni ragaza akmak Ne kavga, bir tayiz, uygulamada tayiz var ama zaten. Çünkü bu pozisyonel takavşı ise var. Yatkamda AKP, AKP, Zilye bir regiyon ya. Bakma, şöyle seviyordur, şehrin bayrıyor ya. Sonra bir abiyoze, teloşiyeniz, varayıyor ya. AKP'ci, ta türleşi de tak. Çünkü öylesinden bir vaza kod, öylesinden boğuk kod, öylesinden şırtamız oldu, öylesinden akma bir vaza kod yok. Bir onu da. Իվանը իրանը այս կացի ռոմելիս չերտ ու շերտիս կերա սակարտելով միսարի սաչիրով, հարապատո կախերցրով, բեր է բիկացար շերտցրով, ես կացի ու ասի այկետ ես, ասի էր դուլի է, կարումի թորելի, համատով, չէ դանությու Բատոնում թերմինա, մեի հիմենիպա գուբլիս մեր դա, դանա չել եկ ուղա, չվեն դուար ուտխի մամանությանի, մեն իչ ուղի է ուտա, կասետևան դուարայի ուղությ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  Tavistavat Sadiya, Pentanistan, Baton Kuruvistan, Baton Yıkılistan, ve bu kadar Fethaya'da bir ova görüyoruz. Sadat Sadiya, bu senin var mençeli bu. Aşer o, kamar köy var, köy ne yapıyor? Zimi tok yer o köy mü inan? Lirse bu ne diyar ya, zimi tok köy kalkıyor. Ve akvinç var, ubro, ay, iki tane o garina, şey o iki ton radar sakla. Baton'u yorla, diyor, tekrar Ata çemin oda yapla. Marto Bari, Tamara Şöyü. Da, tel yapalım da, evet, ahamaza. Şevet miyane, kumru gitti, bitti o. Ayak burç, inder, inder, sikete, hani sonra saç ole, bunları kero, kanko gitti, siz de, kanko toz da, rakasa. Hani, zade etnobaşıya, ez zade etnobaşıya, bin marto, ben sabah yıl, hafif sekla, smakatse bir kero tara, azri, ilgi de, kanko sonra taşı, ben de otuz, zaten o peşevi patates, kasi tak, kastar, gerdule otuz, patlam ve kurar. Rahat şevet miyane, çatal ezra, çöre işe sandır bunu dövü. Ama unsur abi, emir var, da miyane yürüyor. Amitom, մեր պետքով, որ սատեր սակնայույի զասարդակարտաս, դա դանիկատորոր աձ դանիտեսի է մոյն կոտեկլատա գիրոցալ, ինկարջվասոր սորիցի դեղոս, ուպրո մետի ակտի ուրովատա, ես դաղլա շենչի առաջ, լավ դանգլա, ավոզեկարը։
Muzilova că e greu, hata să vă bere, da, s-a mulțumit. E trebuie să vă mă, bere, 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 Omeliți aici ce mi s-a zrit, dar acolo ți-am dat procentii de ce în cameră. Să iei bătără și o răză în cameră. Păi am zis că am și-au nept, nu e bărci dacă e gândit ce vă dat-o în gură, mai am s-a cres, e imere de ca ce vă dat-o, că tu ești și harcea ce ai am s-a cres, maximal urat, maximal urat, Jura Murak Sinitvele, Götü Tomit Kütro, Madun Basası Tümit. Kayıfak. Magnitom Oven'e gasolemiden dilim sekmesi. Hayır, hadi be ama son konuşmalar lan. Dilim üzerinde, Jura, Jura. Jura, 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 Jura. Tıraşı bir şey, Zuri Kavalı'nda saklı bir şey. Ama diye yakıyor. Hayır, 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 Ai să mi spui că am amit mida, mi ulucă, ai ești drept, dar cu prometi drepte. Cu prometi, mi tot văd că pe la dacă eu răbă la Damian stau de fi văce. Am irme, dar Damian e din omul să-ți scop din ala să dacă eu răbă ta fără răbă. Ar mina, că pare răbă, și să mă răbă, și să mă răbă. Gilu, am gămăr pe răbă. Subetnie, soție halului, cam se văză, Onet Marvoli, Şarut Fen, Damian Mihalian, ne kideşe, Katilon kideşi dağında. Da, meza da çemezle, bakma, sadat ilat, meyva çözen, Damian Börçeva, Burulet, Kuenç, Mez, Kamra. Boşta bile. Tu ești amândoi, dar să stăm un moment de gând, atunci vom vedea
Da, am bimartulebit, ragaț, patara, este ideea, mecne, baton Gheorghistan, robot, stabil, Donaldan, baton Ilustan, baton Valeristan, Guramistan, da, ertoblivit, zalis, hmevit, mengonis, sulhan saba, sakartolo, da, nu, da, ești mușlat, ketsteba, ola peri, tugnebat, fezicura, tugnebat, sulierat, ugnes malubaro, avici, momicuet, da, pate, visemit, verci, viknebi, aravit, arimazero, ragaț, se egi, movedi, da, e absolutura, trogurt. Chizic elicații, colenairea, șeveți de birou, asupra cu ați vârși, da, ghidireți.
ახალგაზრდა არის და Բադոնի Վալերի Դատուաշվիլի Սարչելո շտաբից դեսարի ერთადერთი ջերջերობით საქართველოსში ასეთი მეორე არ არის რომ რეგიონების მაჟორიტარული კანდიდატი კონდეს ქალაქ თბილისში დედაქალაქში შტაბი ის არის ერთადერთი და განმეორებელი და აი ამ სამი გამგებარი დაყავს ბადონი გიორგი მეგრელიშვილი ბადონი გიორგი ხო რომელ რაიონებს მოიცავს ოთხი რაიონია საგარეჯო Gurjani, Sihnavi da Dedoglis qaris. Mishodet da, ro. Iya, sulari, esegi Vatalakia, Oratari gaqopili Kakhetis regioni. Ko, da ertetshi ari Baloni. Baloni Georgi, mogspiro Baloni Georgi, Georgi, Patichevolo, chono majori da ro. Teodotos kandidat. Ditsatsashe Veratoqas matpo darznulu chesper votodebul am gazetis rezultatebi tven meura tsaigitet da amushavit sheisa mash qolapire me kholot magulos eti ra ai atset sarchevlo deputatur seamsiash mokve tsarmoden deputatur kandidats ara ai es chetakhna funktsiebi chetakhna priat qurat tsarebi faktoria tkhovt miatsos qolap წაიგეთ და აუშავეთ და შეინახეთ ბოლომდე. ეს შეთანხმება შეინახეთ, შეიძლება დაჭირდეთ. ესეთი რამე 10 დეპუტატს არ უთხრიათ, თორემ ვინეს რომ ეს წარედგინა 150 დეპუტატია, 159-ს ამით ბოდიში არ გამოგვიძლია, რა ჩვენს მოხოთავდი, ამ პაულს არ მოხოთავდი, ხარდა და დეპუტატი მინათია მე რა, ისე დავიშე 5 წელს მე. აი ეს წარიგეთო. იქნებ ერთი კიდევ ისაა თქვენ ამ ზედა. Ari gazetis saimtobatsio bulgari gazete ari ეს ის მომენტია თუ მარში რომელიც ფრაზა ლიტორული მონაცემების არის მოეთხოვო პასუხი თვითონ დეპუტატის კანდიდატობი კი არა ალბათ სხვა პასუხის ზები გვესმას დადუ ნამდვილია ყველაფერი ხო სირცულია რომ ერთადერთი დეპუტატის კანდიდატი ამჟამად თქვენს რეგიონში ამას ვერ წარმოადგენს და ხარი ვერ გონება ჩვენი უნდა იყოს то адресат сва. Вот это да, ми вичу десаправлю. Вирац არის ვიმეს მაგაცი ის წარმოგენილი ისა ხმელა ყოფას. შუდოში ჩვენ საზოგადოებას გიაბორჩა. ამჟამად რეგიონს ვინ წარადგება ის კაცი გვინდა. აი ვიღაცა როცაო. იცით ჟორაძე რა კაცია შეიძლება ეს შეიძლება დაუშვება 80 კაცვა და 61 62 წელი შეიძლება ესეთი ვიცი კაცთა კაცოცული. ეზრება კაცი კაი კარო დაიწყოს რა პატრიოტსა და ლაბარს პატრიოტსანი ვარ ანგელოზი ვარ ისინი ბოსი მეორე რატო თუა სხვათა ზოგა ისარი რა ასევე კაცები როჩია იცი არის ეს ბექტამები კორუციო კორუცია იყო ადგა დონდა და ისინი რა კიდევაც ამას ვერ მოსულ ამილია კიდევ ბილგები მაგრამ უნდა იყოს ვის რა როგორ აი დემონდერ ვითარებაში მე რომ ათო დაწყული რომ ბატონო ალერს აბსოლუტურად წარმოებაში გაუტარები. ოდიანმე პირობები და ცხოვრებაში ყოფაზე არ გაუდიანე. ბატონქთის წერა უსწავლია და ბოდიში რაკი დაგეცერო. ხედავ რა უნდა კაცს. ოდიანი ჩვენთან იყო, მე მქონდა ის ბენერვა ჩვენთან რა იყო ძიება. აუწყარა სახო კონტროლის თავმჯდომარე პეტრე დორომი დირექტორს. დასაგებ რა საკეთებოდა წლის ბოლოს. ასე გაიმე 15-ში ეს მეორე დირექტორი შეუწყარა დიდი მეორე დირექტორი დანიშნა საკონტროლო სამუშაოს და ის იქა. ესე მე ამ ზუდა წელიწადში საკონტროლო პანჯო 12 წელს მიაჩეს იქა. ვიდრე მე წამი უნდა იყოს დაფასებული. ხეობას აღმოცენება უნდა. მე პირადად ეს დეპუტატი კანდიდატი შეხების გარშე მოახერხებ ამას, როცა გერმო დავით გარშე ეს პატარა მიკროფონში მოაწყო ექსკურსია. ვენდრობი 1000 ჰექტარია სასწაულია. ერთი რომ რამე ვარდი შევზაგე იქა.
Tu gîi și da va, dar își dă vreți amuzul meciul mi-a făcut la viața, permei, au, zeci de zile, zeci de ani, la care a câte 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 Bine, ce dacă ne-a spus deputatul Snahuari Sandre, am asta, da, uite, uite, da, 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 Da, tu vii, ne spune, vă rog, ce e? Da, e. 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 Alte tăcere, mite monacemi, avându-ne situația că câteva nefăcuți pe toți nu se gândeau la arba. Pentru că amândoi am fost gheima. Da, este și dacă am fost traiect să arba nu se. Chemuțele. Da, și vii la mod, da, pe tarot de jos. Vreun patrulare, ai imens picat pe jos. Ai nu se vor. Ai susținut că vii să arba. Ar fi să arba de mașină, tu dacă ești cu ari, asta nu ce ați mai spus pe Vatorbele, asociata se amu ce vrei. Ai simțit și nici n-ar suro. Ai sunt și n-ar suro. De ce era asta? Chiar și problema. Unde bine era asta să nici n-ar suro? Nu mai e. Mersu, am salut să nu ne rămâne. Am salut să nu ne rămâne. Am salut să nu ne rămâne. Tu ești armă cu ghiriz. De ce? A, ce nu știu, tu ești armă cu ghiriz. Ce nu știu, de ce nu știu, de ce nu știu. De ce? Tu ești armă cu ghiriz. Asta nu, tu știi și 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 Ce fac, ne rogăvă? Păi l-ați hirtit din Moldova. Ița, mă duc în jurjură. Pe unii, mă văd, ai zbinda, a dai o nimase. Da, reclama și nimă și ce-am fi zbinda, da, s-o, ce-o, mă, cum ești arău, am așa. Ce ne Aga Marto, sicur. Ești juridul documentului, ești arătat și cu lăbătură. Vreau să tu am o țină în capitol. Ce mi se duce în Ilia? Mi-a mizeria, dacă vi se dira meriș, ce să vă jas, ar și scurte la. Dar mi-a lui se iau mea tem la cura, te le-a dat la etă, le-a dat arsa, dar ți-a avut mai drău un dor. Putem zine, mă, tu e lui tău. Astrologii, ca ați zis, de zine, nu-i lui. Dar e zis, așa vă spun, la nu are ca așa fi de desne. Categoria იყო ვისაც შეხვედრი არა ეს კეთდება ძალიან რთულია ახლა საკუთარტავზე ამის თემა ამდენი წელი გავიდა შეიძლება არც უნდა იყოს და არც უნდა ამოდება რომ ძალიანურად მიხდება ახლა რა გამოკეთებია და ეს და შენი წარსული და ეს არის წარმოდგენა და მე რამე გადიხრათ ეს გაზეთი დღეს არ არის და მეჭი ეს გაზეთი ცხოვრებული თემის ჩხეიძე აბსოლუტურად ცნობილი ისტორიკოსი აკადემიკოსი და წერია რომ ეს აღარა თემის ჩხეიძე და თემის ჩხეიძე უკვე ხარხანი აღარ არის ეს სხვადასხვა დროს გამოგონებული გაზეთებიდან არის
ამოღებული. Aler are 80 წელში გაკეთებული საფრანგ 19 იანვარი 1981 წელი. Ანუ ეს ყველაფერი უკვე დიდი ხნის დაწერილია და ისტორია. ვიცით მო. ამას ვერავინ ვერც მომადებს, ვერავინ ვერც დაარქვეს. Რაც ფაქტია, ფაქტი. Რაც შეეხება ეს ფაქტია და გაკეთებულია. Რაც შეეხება მართალი რომ გითხრათ ერთი ძურს ყურის და იმის მთქმელის. პირველი ეს და ახლა სამიშოვია როგორ იყო იქ ჯერ კომუნისტების დროს არის ყველაფერი გაკეთებული, რამე რომ ქონოდა არასწორი და რა იყო ეს მდივანები და გუნდაში, როცა ეს კეთებოდა და ერთი მოიყვანეთ ეს კაცი, რაღაც იდეები აწუხებსო და არ მოხურა უბრალოდ. განიცოდავდნენ საქართველოში ავცხოვრობდი, სადაც ამშოვრობდი, იმ ადგილი ისოთ რომ საქართველოში ვცხოვრობდი. ესე მოხდა ეს ამბავი, ყველაფერი ნორმალურად გაკეთდა, მაგრამ სულწრაც სხვა რამესთან ამაქსარ. არძუ ღელა არაფერი არ ამახმე ასაღებებელი, როცა ასაღებებელია მაშინაც ავღელავ. 1200 ოჯახში ვარ დღეს შესული. გუში, გუშინ წიმარ 1350 ოჯახში შესული. დღეს ბატონი ისრებოდა, მინდოდა რომ ენახა რა შრომა იდება. ეს ჩვენ ვისაუბრე არაერთხელ, ეს იმას დაურეკავდა, ამას არა. უზარმაზარი შრომა იდება, მცველია. მართალი რომ ვიცხოვრო, მცველია, მივდივა და ვიძახი, ეს გამიკეთებია. მართალი რომ ვიცხოვრო. და ხალხს მაგასაც ველოდებდა, ამირჩევ, ვერ გამოგაგებია. ჩემთვის მე არ მჭირდება რამდენი. ბატონო გურამ არ მოგისმენია და ძალიან სერიოზული რამე მოვაკო ახლა რამოდენიმე წყალი მაქვს მიცემული სოფელში და ბურგებავს რა. ერთ-ერთ სოფელში გამოდია და გვარსა დავასახელებ, გვარსა დავასახელებ სოფელსაც და სახელსაც. არის არავისთან მოსარიდი არაფერი არა. არავის ქეშენ გობი არ ყოფილა და არც მიქნები არა. წყალი დაუბრუნდა სოფელ ჩალაუბანში, გურჯაანის რაიონში. ანუ და ამ ფიში წყალი არა რომ მოწამლო მერახი ისაა საძიებელი წყალი. სამწუხაროდ ამჟამად მოუწა თუ რასაც ვია ახლა დამგებელი და სოფელი წინააღმდეგია და სასტიკი წინააღმდეგია რომ მითხრა. ეს უფრო შავია. სხვა რამე უნდა ხო და მიხვდებით რა უნდა ხო. ხო ეს ფაქტია ბატონო ვასახელებ სოფელს, ვასახელებ გაზა. მიმეცი ეს ამ წერილი მომიტანო ოფიციალურად. მიმეცი ხარო. ბიჟეთ აი სოფლის ბიჟეთ როგორ წყაროდეთ, აი კითხეთ და ან გააზევეთ ეგ კაცი უხარი, ან კიდევ არ გჭირდება ეს წყარო. ვერ გაგვიფარნა. ნუ შთავაზობ და წინანდელია სხვა ხო? ვითო, მაგრამ რატომ არ უნდა? რატომ? ბამა თქვენ ბოლოში მოისმინეთ ის თქმა მინდა. გამიდა რომ გამეპრაზა რა თქმა უნდა რა გამრაცხებები ახლა გას მაგრამ დავიდა რომ გულმა რომ გადამია რა მივედი და ჩამოვარდი რომ რაცხებმა თავისთავად ცხადია გამოკვირდეოთ და გამიდა რომ და ჩამოვარდი ხელი და მაგას მეთქე მეუთხარი გუჯა მაგრამ ბაბო გუჯა მეთქე უთხარი რაზე მიხედე მაგლობას რომ 150000 რა უკან ამჭამაში ო, იმ უნდა დამეხარდა. მინდა დამეხარდა და უნდა დამეხარდა. სული ჯიმში დამჭაეს. ნუ მაგრამ ამაზე გიხდი მაგრამ რა. ნუ ესეა, ისია, დღესაც ფული არ მომდა. ხო, ეს ხდებოდა 3-4 წლის წინ. ამით რისკა. ამით შეიძლება შეგაშურდნენ. რაღაც ბუჯას უთხარი. არა მე ჩემთ მაგრამ 4 წელი უნდა ვიარვაი როგორც დღეს და დღეს ვიარე, გუშინ ვიარე და როცა არ მევალებოდა, მაშინ მივიოდი იმათ სოფელში. არამიჩევე წამო, ნუ ესე იგი, სიმშვიდეს მაინც მივიოდი. რა თქმა უნდა, ამის კეთება არ უნდა და საჭირო წამოვწერო. შვიდა თქმა არ ჭირდება, ჩემი თავი ამერელი ჩემი რაცო, ჩემი ბატონი ჩემი ჩემი სიცოცხლით რა, ყველა ეს ჩემი დაწერილი არც ერთი არ არის, რა გიყურებს სხვადასხვა სოფლის ცხოვრებაში დაწერილი პრაქტიკა. ყველაფერი ეს არის ჩემი დაწერილი.
Ce am zis, dau documentul 85.000 mai cu. Bun, iar trebuie să mă obișnuiesc.
Ama droga, ti sve da ovakav drog.